Прокуратура Тамар Бачалиашвилис საქმის ადვოკატების მოწმის სახით გამოკითხვას იწყებს. Ამჯერად მტკიცებულებების გაყალბების საქმეზე, რომელიც გავრცელებულ სატელიტის ფოტოებს უკავშირდება. საქმე ცალკე წარმოებად უკვე გამოიყო. Გამოძიება მიხეილ რამიშვილს პირადი ტელეფონით ჩამოართვა და იქ არსებული ინფორმაციის დამუშავებას იწყებს. Ადვოკატი გამოძიებას პროტესტს უცხადებს და პროკურატურას მის სამართლებრივ დევნაში ადანაშაულებს. Рамишвилис мткицебит атасобит фото да аудио чанацари пиради мобилуридан укве гамоძიების ხელშია. Ამ მიზეზით ადვოკატი არც ექსპერტიზას დაესწრო, რის გამოც საგამოძიებო პროცესი დროებით შეწყდა. Прокуратура Рамишвилис ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფს. Тамар Бачалиашвилис საქმის ადვოკატი მიხეილ რამიშვილი პროკურატურას პირადი ინფორმაციის უკანონოდ მოპოვებასა და დევნაში ადანაშაულებს. ექსპერტიზის ბიუროში მიმდინარე საგამოძიებო მოქმედებები მან პროტესტის ნიშნად დატოვა. Ამბობს, რომ გამოძიება მისი კომპიუტერიდან პირადი ინფორმაცია, მათ შორის ათასობით სურათი და აუდიო ჩანაწერი უკვე მოიპოვა. Ну, мага та интересуется холод да холод чем пирадит схоуреба. Раме иповом исети, ритат шедзлебен, ро чеми дискредитация ан ташинеба муахтинос. Саертот момисмине эт рагацас кетви. Ту цашлазе эчви гаачният. Ту рамезе эчви гаачният. Шеуძლიან თავისუფლა დანიშნონ ექსპერტისა. Адвокаты არც იმას გამორიცხავს, რომ დააკავებენ. Ის კიდევ ერთხელ მიმართავს прокуратураს გაასაჯაროვოს სატელიტის ალტერნატიული ფოტოები და მისი დევნის ნაცვლად საქმეში არსებულ კითხვებს გასცეს პასუხი. Ბევრი საგამოძიებო მოქმედები არ არის გაკეთებული და დაინტერესებული და შეჩერებულები არიან და გაარკვიონ დავით ფუცხვანიძემ საიდან მოიტანა და 4 საათი დაკითხვა მიმდინარეობდა, რა ზეიცი? მე როგორ მივეცი შეკვეთა? მე როგორ ვიცოდი, რომ ეს სურათი იყო გაყალბებული? მე როგორ ვაიძულებდი და ვთხოვდი თურმე და ორგანიზებას უწევდი, რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო ყალფი. ექსპერტიზის ბიუროში მიმდინარე საგამოძიებო მოქმედებებს ესწრებოდა საქმის პროკურორიც. ის ადვოკატს ემოციური ფონის შექმნაში ადანაშაულებს და ამბობს, რომ გამოძიებას მხოლოდ მიხეილ რამიშვილისა და დავით ფურცხვანიძის მიმოწერა აინტერესებს. ამასთანავე ტელეფონის შესწავლისას სხვა სატელიტური ფოტოებიც აღმოაჩინეს, რაც ახალი გარემოებაა. Адвокатის პროტესტის გამო გამოძიება კომპიუტერიდან მონაცემების კლონირებასა და დამუშავებას დამოუკიდებლად გააგრძელებს. Არანაირი კლონირება ინფორმაციის რაიმე გადმოტანა სხვა საქმესთან არაშემხებლობაში რაიმე მონაცემის მოპოვება ჩვენს მიერ არ ხდება. მხოლოდ და მხოლოდ ფურცხვანიძესთან დაკავშირებით და ასევე სატელიტურ ფოტოებთან. Адвокатის დაკავებას არ გამორიცხავენ თამარ ბაჩალიაშვილის ოჯახში. სცენარის ასე განვითარების შემთხვევაში გარდაცვლილი პროგრამისტის დედა მასშტაბურ აქციებს აანონსებს. ერთი მარტო გაბედონ, რომ აუცილებლად და აბსოლუტურად ყველას ჩავრთავ, რითაც აქამდე თავს ვიკავებდი სხვა შემოთავაზებებისგან, კიდევ ვიმეორებ, რომ ჩემი მტრის მტერი არის ჩემი მოყვარე. ამ დრომდე უცნობია, რა რეაგირებას მოახდენს გამოძიება საქმის ახალ ფიგურანტზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან. ჩვენება პროკურორებს მიხეილ რამიშვილმა გუშინ წარუდგინა. ადვოკატის მტკიცებით ახალი მოწმე თამარ ბაჩალიაშვილს ინფორმაცია საწვიდა და უწყების სახელით დავალებებს აძლევდა. აუცილებლად უნდა მოხდეს იმ ადამიანის იდენტიფიკაცირება, გამოკითხვა და ყველა ფაქტის და ყველა დეტალის სიღრმისეული შესწავლა. არაერთი ვერსია და ინფორმაცია მოვიდა ჩვენთან მიხეილ რამიშვილის ინიციატივით. ეს გარემოება თუ შეიცავს საქმისათვის მნიშვნელოვან მოცემულობას, ჩვენ ამ საკითხს რა თქმა უნდა შევისწავლით. Тамар Бачалиашвилис საქმეზე გამოძიება ორი მიმართულებით მუშაობს. პირველი პროგრამისტის გარდაცვალებას უკავშირდება, მეორე სატელიტის ფოტოების გაყალბებას. Прокуратурам უკვე მიმართა სასამართლო შუამდგომლობით, რომლის დაკმაყოფილების შემდეგ ბაჩალიაშვილის საქმის იურისტებს მაგისტრი მოსამართლის წინაშე მოწმის სახით დაკითხავენ. ჩხრეკა ჩატარდა სატელიტის ფოტოების გამავრცელებლის დავით ფურცხვანიძის სახლშიც. გამოძიება მისი ტელეფონი და სხვა ტექნიკა უკვე წაიღო.